თეატრისა და კინოსახელმწიფო უნივერსიტეტის გამომცემლობამ თეატრის ცნობილი რუმინელი მკვლევრის ოქტავიან საიუს წიგნი ფედრა ევრიპიდედან რასინამდე და სენეკადან სარა კეინამდე ქართული თარგმანის პრეზენტაცია გამართა. წიგნი მოგვითხრობს ფედრაზე. ძველი საბერძნეთის თეატრში დაბადებულ დრამატულ პერსონაჟზე რა ეხმარება მას მუდმივი მომხიბვლელობის შენარჩუნებაზე. შენარჩუნებაში ქართველ მკითხველს დღეს ავტორთან შეხვედრის შესაძლებლობაც ჰქონდა. წიგნი მწერალთა სახლის მხარდაჭერით ითარგმნა და გამოიცა. საიო არის ძალიან საინტერესო მკვლევარი და მან ძალიან კარგად იცის ქართული თეატრი და მან ძალიან კარგად იცის ბატონი რობერტ სტურუას შემოქმედება, თაყვანის მცემელია ბატონი რობერტ სტურუას შემოქმედების და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ის კავშირები, რაც მას აქვს ქართულ თეატრთან, კიდევ უფრო გააღრმავებს აი ამ წიგნის გამოცემა. წიგნი მართლაც იკითხება როგორც მხატვრული ნაწარმოები, რომანივით, რადგან უბრალოდ ჩამოთვლილი და შედარებული კი არ არის ეს ოთხი ავტორის ოთხი პიესა. არამედ ოქტავიან საიუ გვევლინება ფედრას დამცველად. თითქოს პროკურორის სახე აქვს ყველა მის კრიტიკოს და ეს ავტორი იცავს ფედრას. შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო, შეიძლება იყოს ერთგვარი სახელმძღვანელოც კი, როგორ უნდა იწერებოდეს თეატროლოგიური, ასე ვთქვათ, ნაშრომი. აი, შემიძლია ვთქვა, რომ ავტორი პირდაპირ შეყვარებულია ამ პერსონაჟში, რომელიც, ასე ვთქვათ, ეპოქიდან ეპოქაში გადადის და რაღაც საოცრად ზუსტად გრძნობს თითქოს აი ამ დრამატურგთა, ევრიპიდედან სანრა კეინამდე, აი ამ დრამატურგთა თითქოს ქვეცნობიერის პრიზმაში ხედავს.